Could be Santa Claus. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ისევ პირინელა გაუღო და რიგრიგობით ერთმანეთის და მერე რიგ ბალავერ ცოტა ჭირდება ბიჭო. 1.5 ტონა. 2 ტონა მე დავღუნე მარტო. მომხედე 2002-იანი წლის 2002 წლის. კაცი კიდევ 100 წლისა იხსენებდა თავისას კომორთუდოვარიაო. როგორ? ავამაღლებ არა გოგო გოგო რა კონკურენცია შენ მართლა გოგო მოიცა ხელი ამიცურდა მართლა და მე ჯახაბ ესევე დაგიჭერ ძალიან ესე არ წამოხვიდე. შინაურები ვართ, ვიცით რისთვისაც ვართ მოსულები და ასე გაგეცინე. კაი ხარ. მაგარი ორგანიზატორია. ბოლოში რას ვეუბნები? ოკეი, ხო, ეგ მაინც. თურმე რა დაავიწყე. რაც ვარ დაუზახე მეთქი, რო გეუბნები. დიახ, გისმენთ. დაცვას დაუზახე მეთქი, ხმა აღარ. ოუ, თირკმელები დამჭედა. ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი, დაცვაც ვარ. მე ორშაბათი, ოთხშაბათი დაეცა. დაცვას დაუძახე მეთქი. მე მეც. თავასახეში არ მიყურებ, ხო გამეცი. დაცვას დაუძახე მეთქი, როგორ? დაცვა მოვიყვანე რომ ვესაუბრო. ბატონო, რა სახელი რა მიხარი? ბომონდი. გვარი? თუთუნავა. ბატონო ბომონდ. საოცარი პრიხოდი ელტონ ჯონმა დახურა. ფაქტი უნდა ვიპოვოთ ძალიან მალე. შემოხაზე შენს მთავრობა, ჩემო დაია. რა ჩემო დაია? ანალიზებმა მივიდა ცუდი. სად იყო ანალიზები ბიჭო, ტუალეტშია შეხვედი ბიჭო. ტუალეტში რო და თუნდა წამართო ესე მამი! ვაშკაშამთაში გაზრდილო იალაღზე და ადმინი. ვაფშე მაგარა. სად წავიდა გულის? აი, სიაგო. ერთი წამი კერძო სახლია და ეს არის თვითონ. ეზო. სიაგო. ანუ ვაშკაშამთაში გაზრდილო იალაღზე და წავედი. კარში გადი, კარში! კაი. ეხლა ფაჟი და რაღაცა ჟანდა. ყველაფერი რა. ყველგან გავიდა. With his hat up on my head and his suit of Christmas red, I could be Santa Claus. გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.